მოგვიტანს. მე ვირჩევ ევროპას. ამ სახელწოდებით 13 აპრილს აქცია კონცერტი გაიმართება. ამასთან დაკავშირებით დღეს კოალიცია საქართველოს ეროვნული პლატფორმას წარმომადგენლებმა პრესკონფერენცია გამართეს. კოალიციის ხელმძღვანელის ლაშა ტუღუშის განცხადებით საზოგადოების წარმომადგენლები აქცია კონცერტით ხვალ ევროპულ არჩევანს კიდევ ერთხელ დააფიქსირებენ. საქართველოს ეროვნული პლატფორმის წევრების ინფორმაციით აქციას კავშირი პოლიტიკურ ორგანიზაციებთან არ აქვს. ხვალ 6 საათზე ევროპის მოედანზე ეროვნული პლატფორმა, რომელშიც გაერთიანებულია 115-ზე მეტი ორგანიზაცია, აწყობს კონცერტს სახელით ჩვენ ვირჩევთ ევროპას. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვბრუნდებით, გვინდა დავბრუნდეთ ჩვენ სახლში და ჩვენი სახლი არის ევროპა. ჩვენ გვინდა დავბრუნდეთ სახლში ამ შემთხვევაში ძალიან კარგი კონცერტით, რომელიც გაიმართება და მინდა გთხოვოთ მობრძანდეთ. ძალიან მინდა რომ ყველანი მობრძანდეთ ევროპის მოედანზე 6 საათზე მოგვისმინოთ, გაერთოთ და გინდოდეთ ევროპა. ამ აქციას ექნება არა მხოლოდ ზოგადი ხასიათი, არამედ აქ გაჟღერდება შესაბამისი გზავნილები. თქვენ ხედავთ, ჩვენს მაისურებზე არის სხვადასხვა გზავნილი იმასთან დაკავშირებით, თუ რას წარმოადგენს ევროკავშირი და შესაბამისად ეს არის იმ უზარმაზარი კამპანიის დასაწყისი, რომელსაც შემდგომში უკვე არასამთავრობო ორგანიზაციები ვაპირებთ რეგიონში და დედაქალაქში.